საქართველოდან მსოფლიო ერთ-ერთი ონლაინ გამოცემა, რომელმაც გაავრცელა რამდენიმე თვის წინ ინფორმაცია, თითქოს იტალიაში ერთ-ერთმა მამაკაცმა სადა ახალდაბადებული ალიგატორის გაუპატიურება ზოოპარკში და შემდეგ ამ პროცესში უკნიდან მიეპარა დიდი ალიგატორი და შეჭამა ეს ადამიანი. ახალგაზრდა ალიგატორის გაუპატიურების მცდელობა ქართულ მედიაში გავრცელებული ერთადერთი უჩვეულო ამბავი არ არის. მედიის განვითარების ფონდი მოქალაქეებს ურჩევს ინფორმაციის გადამოწმების მიზნით შემდეგ მეთოდებს მიმართონ. ნაბიჯი პირველი Google-ის საძიებო სისტემაში იმავე სათაურის ან საკვანძო სიტყვების გამოყენებით მოიძიეთ ინფორმაციის პირველ წყარო. ძიების შედეგად გაირკვა, რომ ანალოგიური შინაარსის ინფორმაცია ინტერნეტ პორტალმა World News Daily Report-მა გაავრცელა. ნაბიჯი მეორე, შეამოწმეთ მედია საშუალების მისიის განაცხადი. World News Daily Report-ის მისიის განაცხადი შემდეგი შინაარსის აღმოჩნდა. ჩვენი სატირული სტატიების პერსონაჟები, თუნდაც ისინი რეალური ადამიანები იყვნენ, გამოგონილია და ნებისმიერი მსგავსება მათსა და რომელიმე ცოცხალ თუ გარდაცვლილ ადამიან შორის ნამდვილი სასწაულია. ნაბიჯი მესამე, დაადგინეთ ფოტოზე გამოსახული პირის იდენტობა. ამისთვის ყველაზე მოსახერხებელი Google-ის ფოტოების საძიებო სისტემაა, რომელიც სხვადასხვა საიტზე გადასვლის საშუალებით პირის შესახებ არსებულ ინფორმაციას გვატყობინებს. საბოლოო ჯამში აღმოჩნდა, რომ ფოტოზე გამოსახული პირი არა იტალიელი ჯიმი ოლსენი, არამედ შოტლანდიელი ზოოლოგი გევინ ჰარტია. რაც შეეხება თავად ჯიმი ოლსენს, ის სუპერმენის მეგობარი კომიქსის პერსონაჟია. სატირული იუმორისტული პუბლიკაციის აუდიტორიისთვის რეალურ ახალ ამბად მიწოდება პროპაგანდის ერთ-ერთი აპრობირებული მეთოდია. შედეგად, კითხველის მაყურებლის მიზან მიმართულად შეცდომაში შეყვანა ხდება. ეს ამბავი რუსულ წყაროებში ითარგმნა რუსულად პირდაპირ როგორც ნამდვილი ინფორმაცია და შემდეგ ქართულმა მედიამ პირდაპირ რუსულიდან გადმოთარგმნა როგორც ნამდვილი ინფორმაცია და ხაზი გაუსვა, რომ მაინც დასავლეთი არის გარყვნილი გარყვნილობის ბუდე. მაყურებელი თუ კითხველი, რომელიც კვალიფიციურია და ტექსტს ადეკვატურად აღიქვავს, წესით ფოტოც და ფოტოზეც უნდა მიხვდეს, რომ ფეიკია, ხო, რაღაცნაირად არ შეესაბამება ხოლმე ძირითადად იმას, რაც არის იმაზე. ან ძალიან მძაფრია ვითომ, ან საერთოდ გაუგებარია რა. ამბავი განათლების მინისტრის სანდრო ჯეჯელავას მიერ გალაქტიონ ტაბიძის კრიტიკის შესახებ კიდევ ერთი თვალსაჩინო მაგალითია იმისა, რომ ხშირად გამოგონილის რეალურისგან გარჩევა მედიის წარმომადგენლებსაც უჭირთ. მიუხედავად იმისა, რომ ამბავს Blef News-ი ეწერა, ონლაინ გამოცემების ნაწილმა ინფორმაცია როგორც ნამდვილი ამბავი ისე გაავრცელა. მედია საშუალებების ნაწილმა ეს სიახლე პირდაპირ და უცვლელად გადაიტანა თავიანთ ვებგვერდებზე, ისე რომ არ მიუთითა, რომ ეს იყო იუმორისტული შინაარსის წერილი და ფაქტობრივად ძალიან ბევრი ადამიანი შეიყვანა შეცდომაში, აზიარებდნენ სოციალურ ქსელებში ამ სიახლეს და უამრავმა მკითხველმა დაიჯერა, რომ ალექსანდრე ჯეჯელავამ მართლაც თქვა ასეთი სიახლე. მომხმარებლებთან ერთად მედიის პასუხისმგებლობაზე საუბრობს სცენარისტი ქეთი დევდარიანი. დევდარიანი რუსული პროპაგანდის გაძლიერებაზეც ამახვილებს ყურადღებას და აცხადებს, რომ პროცესში განსაკუთრებით მნიშვნელოვანი დასავლური მედიის გააქტიურებაა. ვცხოვრობთ გროტესკულ რეალობაში, სადაც ტყუილისა და მართლის გარჩევა არის რთული. ამას ძალიან კარგად იყენებენ ხოლმე რუსული მედია საშუალებები. დასავლური მედიაც უნდა გაძლიერდეს იმ მხრივ, რომ აი ამ ადვილი, პრიმიტიული, ემოციურ რაღაც რეაქციებზე გათვლილი მედიას დაუპირისპიროს ალტერნატიული ანალიზზე, განჭრეტაზე, დაფიქრებაზე გათვლილი ინფორმაცია. გამოგონილი ინფორმაციის რეალურისგან გარჩევა არამხოლოდ ქართული, არამედ მსოფლიო მედიისთვისაც ერთ-ერთი მთავარი გამოწვევაა. პრობლემასთან ბრძოლაში განსაკუთრებით მნიშვნელოვანი მედია წიგნიერების პროგრამებია, რომელიც სხვადასხვა ქვეყნებში აქტიურად ინერგება.